მეგობრებო, ჩვენი სკოლა აცხადებს რიგითი მიღებას, ანუ კურსზე. ალბათ თქვენ არავის აღარ გეპარებათ ეჭვი ჩვენი სკოლის სწავლების ხარისხში, აგერ აკაკი იმის მაგალითია ადამიანმა, რომელმაც მონდომება ჰქონდა, რა თქმა უნდა და შეაერთა თავისი მონდომება იმ სტრუქტურულ ცოდნასთან, რომელსაც ჩვენი სკოლა აძლევს და აგერ შედეგი სახეზეა, ანუ ერთ-ერთ ლაიფში კიდევ ყავდა დაპატიჟებული ჩვენი სტუდენტი, რომელმაცაც ძალიან მონდომებით ისწავლა და კიდე დავპატიჟებ სხვა სტუდენტებსაც, ან კურსდამთავრებულებსაც, იმისთვის რომ თქვენ დაგანახოთ, რომ რა დონის სწავლა ჩვენ სკოლაში, როგორი სტრუქტურული ცოდნას ვაწვდით ადამიანებს და რა თქმა უნდა, სურვილი უნდა ქონდეს ადამიანს, რომ მიაღწიოს შედეგს. მე მინდა რომ აკაკი მაცოვრის სიტყვა თქვას სკოლის შესახებ და სტრუქტურის შესახებ. პირველ რიგში ასტროლოგია ბავშვობიდან მაინტერესებდა, ჩემით ვკითხულობდი რაღაცებს, ბევრ რაღაცას ერთად ვეცნობოდი და ყველაზე მეტად სკოლა რაშიც დამეხმარა არის ის, რომ ცოდნა ძალიან დამილაგდა, უფრო სტრუქტურული გახდა, უფრო რეალისტური გახდა. ყველა ასტროლოგიური სკოლა მიმდინარეობა სტატიები ერთმანეთისგან განსხვავებულია და დამწყებ ასტროლოგს უჭირს გაარჩიოს ინფორმაცია რეალურისგან. და ასტროლოგიური სკოლა გვეხმარება იმაში, რომ ცოდნა მივიღოთ სტრუქტურულად, სისტემურად, დაგვილაგდეს უფრო მეტად ტვინში, სინთეზის სწავლა ვისწავლოთ, ყველა ასპექტის ერთმანეთთან დაკავშირება ვისწავლოთ, ყველას თითქმის დამწყებ ასტროლოგებს უჭირთ, მაგალითად, არის სატურნის კვადრატი ერთ პლანეტაზე და იუპიტერის კვადრატი. ანუ ტრინი ხო, ანუ როგორ იმუშავებს დასინთეზებაში, ცოდნის შეერთებაში აუცილებლად გვეხმარება. კიდე, ანუ ჩვენთან არის ძალიან ბევრი პრაქტიკა. პრაქტიკა არის და ბოლო კურსზე უკვე, როდესაც ვასრულებთ, უკვე უშუალოდ ვინმე ადამიანს ვპატიჟებთ და სემინარზე და უკვე ცოცხალ ობიექტთან გვაქვს საქმე და ანუ ამ წლების განმავლობაში, ამ 2 წლის განმავლობაში, სრული კურსი 2 წლიანია, ხო? პრაქტიკა გვაქვს ძალიან ბევრი. ყველა ბლოკის დასრულების შემდეგ გვაქვს დასინთეზება. რა თქმა უნდა, თავიდან სტუდენტებს უჭირს ამის გაკეთება, მაგრამ არც არავინ თხოვს ახლა ძალიან ხო მაღალ ცოდნას, მაგრამ ნელ-ნელა აი ამ 2 წლის შემდეგ, ანუ ახერხებენ უკვე რუკის დასინთეზებას და გარკვევას და მერე უკვე თავისი პრაქტიკა ექნება. თან სწავლა იწყება ნულიდან, თავისი მითოლოგიით, ძალიან ღრმად და ძირფესვიანად გავდივართ ყველა თემას. ყველაზე მეტად რაც მომეწონა, მიუხედავად იმისა, რომ თავიდან რომ მოგწერეთ, მე მინდოდა რომ ცოტა წინ დამჯდარიყავი, მაგრამ ყველას უნდა ხო, მაგრამ პირველივე ლექცია იმდენად საინტერესო იყო მთელი მითოლოგიით და სიღრმისეული თემებით, რომ იქვე მივხვდი, რომ ძალიან კარგი გადაწყვეტილება იყო, რომ ნულიდან დავიწყე მაინც სწავლა. სწავლა დაიწყება მარტის ბოლოს, ლექციები ტარდება ონლაინ რეჟიმში 3 საათიანი საღამოს 8 საათზე დღეებზე მე შევთანხმდებით და დაიწერება 3 საათი გამომდინარე თემიდან და ყველაზე კარგი ის არის რომ ძალიან პრაქტიკულია ანუ ვებინარებზე ტარდება ლექციები ჩანაწერები რჩება გარკვეული პერიოდი როცა სწავლას ასრულებთ იმის მერე და ძალიან კომფორტულია ანუ როცა გინდათ ლექციებს მაშინ მოусმენთ ზოგს მაგალითად დრო არ აქვს ყოველთვის იქ 8 საათზე და ჩანაწერების მოსმენის შესაძლებლობაც გაქვთ. ასე რომ გვპატიჟებთ ჩვენ სკოლაში ძალიან გაგვიხარდება და იმედია რომ მობრძანდებით ჩვენთან.